ზნეობრივი რელატივიზმი. როდესაც ვსაუბრობთ მულტიჭეშმარიტებაზე, მულტიჭეშმარიტება არსობრივად თავიდანვე გულისხმობს პრეცედენტს იმისათვის, რომ ადამიანებმა აუცილებლად ურთიერთახმობა დაკარგონ. მაგალითად, ძალიან საინტერესოა, ბენედიქტე მე-16 ამბობდა, ჯერ კიდევ ხმამაღლა ამბობდა ამის შესახებ და ამაზე ქრისტიანულ სამყაროში არ არის დავა, რომ ილუზია იმის შესახებ, რომ ზნეობრივი რელატივიზმი წარმოადგენს საშუალებას მშვიდობიანი თანამყოფებისა სინამდვილეში გათიშვის წყაროა, ვინაიდან წარმოუდგენელია ადამიანი გახდეს შემომკრები და ადამიანი გახდეს საზომი რაღაცა ერთობისა.